გესალმებით ბატონო ფრიდონ და მადლობას გიხდით სტუმრობისთვის. Tu gelsin patano priden çöni. Ya ya gelsin sarla. Ki gelsin tkuen ძალიან კარგად. Თავდაპირველად მოდი ჩვენ საუბარი დავიწყოთ როგორც პარლამენტის წევრმა თქვენ მითუმენდეს საინტერესო როგორ შეაფასებთ ღარიბაშვილის როგორც დღევანდელ განცხადებას ისე წინა განცხადებას უკრაინასთან დაკავშირებით და ეროვნული ინტერესი არის სიტყვა რომელიც ბოლო დროს გაჩნდა თითქოს ქართული ოცნების რიტორიკაში ხო და ჩვენ გვესმის ეროვნული ინტერესზე დაყრდნობით მიგვაჩნია რომ ეს არის სწორი. Რამდენად მართ ბულად მიგაჩნიეთ განცხადებები და რამდენად ემხრობით რაც მთავარია ღარიბაშვილის გატარებულ პოლიტიკას რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ. მოგესალმებით თქვენ და თქვენს ტელემაყურებლებს. ის განცხადებები რაც თავრობამ გააკეთა განსაკუთრებით ბოლო პერიოდში. დიახ. ჩემი აზრით, როგორც მოქალაქის, როგორც პარტიის ხელმძღვანელის, მე მიმაჩნია რომ აბსოლუტურად ადეკვატურია იმ გუმარეობიდან გამომდინარე, რაც გუმარეობაში იმყოფება საქართველო აი ამ რეგიონში, კავკასიის რეგიონში. ალბათ ის, რომ თავრობა, ეხლა ჩვენ ვართ ოპოზიციური პარტია, მაგრამ ოპოზიციური პარტია ვართ ისეთი, რომელიც ყოველთვის ყველა წინადადებას, ყველა ჩვენს მიერ გაჟღერებულ ინფორმაციას ყოველთვის ვაკეთებთ არგუმენტირებულად. Რომ მას ჰქონდეს არგუმენტაცია და ამ შემთხვევაში თავრობის გადაწყვეტილება ჩვენთვის სრულად მისაღებია. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა იმ ნაბიჯს, იმ განცხადებას, იმ ქმედებას თავს ერთვის მთავარი განცხადება საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე. ეს სრულად მისაღები უნდა იყოს ყველა ქართველისთვის, ყველა საქართველოს მოქალაქისთვის, რომელიც საქართველოში ცხოვრობს. საქართველოს პოზიცია უკრაინასთან მიმართებაში, ჩვენ გვესმის ხალხი სოლიდარულია უკრაინის მიმართ ქართველ ხალხს, გამოვლილი აქვს ის, რასაც ახლა უკრაინა გადის, საშინელოები რაც იქ ხდება ჩვენთანაც მომხდარა და ჩვენ გვესმის უკრაინა ახლა რა სიტუაციაშიც არის, მაგრამ სახელმწიფოს პოზიცია ჩვენ უნდა ავწონოთ რისკები და სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიღებდეთ გადაწყვეტილებებს. თქვენ როგორ შეაფასებდით საქართველოს სახელმწიფოს ამ შემთხვევაში ხელისუფლების პოზიციას და იმ ხაზს, რა ხაზსაც ჯერჯერობით ქართული ოცნების ხელისუფლება მიყვება? რამდენად სწორია ეს ხაზი? რასაც დღეს რა პოლიტიკასაც ატარებს ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, მე მგონი დამაკმაყოფილებელია. არ ვიცი ახლა რა შეიძლება იყოს კიდევ ოპტიმალური და რა შეიძლება იყოს რაციონალური ჩვენი ქვეყნისთვის, რომ იმისათვის რომ აქ არ იყოს ომი, აქ იყოს სიმშვიდე და უფრო მეტს გეტყვით, რომ ეს მდგომარეობა რომ ისე გავაკეთოთ, რომ ვარყოფით ისე კი არა, ქვეყნის საკეთი მდგომარეობით რო წავიდეთ. იგივე ეს სანქციები, რომელიც არის ბანკეთთან მიმართებაში, ეს გადაადგილებასთან მიმართებაში და სხვა. შეიძლება ეს ჩვენმა ქვეყანამ რაღაცნაირად თავის სასარგებლოდაც გამოიყენოს რაღაცა ნაწილში. ისე რომ ჩვენ ხალხი არ დაზარალდეს, ქვეყანა არ დაზარალდეს. პირველ რიგში ეს არის, რომ საქართველოში ომი არ იყოს. ჩვენ ვარ ძალიან პატარა ქვეყანა. თავისი ყველაფრით და ძალიან გასაფრთხილებელია ეს პოზიციები, რომელიც პოზიციებმა შეიძლება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას ხელი შეუშვის.